ოქტომბრის თვე არის და რა თქმა უნდა, ნამდვილი ექიმების გადაცემაში გაჟღერდება თემა, რომელიც ძალიან საოქტომბროა. ეს გახლავთ ძუძუს კიბოც ცნობატობის ამაღლების თვე, ოქტომბერი და ბუნებრივია ვისაუბრებთ ამაზე. ვარდისფერ ოქტომბერს უწოდებენ ამ თვეს და სწორედ ის ბაფთები, რომელიც ამშვენებს ჩვენს დღევანდელ სამოს, ვარდისფერი ბაფთები სწორედ ამ თვის სიმბოლოა. ხო, თიკაგეთ ახმები. დღეს მოგაწვით ინფორმაციას, თუ რატომ არის საჭირო ძუძუს კრიდინგის ჩატარება. და მით უფრო გავამძაფრებ ამ საჭიროებას და ვიტყვი ჩვენი მაყურებლების გასაგონად, რომ როგორც აღმოჩნდა, ქალების 87%, რომელსაც დაუსვეს დიაგნოზი ძუძუს კიბოსი, აღმოჩნდა, რომ არც ერთი ნათესავი და ოჯახის წევრი არ ყავდა დაავადებული ამ კონკრეტული დაავადებით და ჩვენ არაერთხელ გაგვიგია, რომ ძალიან მემკვიდრულია და თუ კი აქ რომელიმე წინაპარს არის დიდი ალბათობა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ასე არ გამოდგა და გამოდის ის, რომ ნებისმიერ ქალბატონს შეიძლება გამოულინდეს წინაპირობების გარეშე, ასე ვთქვათ, და სრულიად ახალი საკითხი დადგეს ოჯახის წესებში. ხო, კი, გეთანხმები, ანუ არ არის აუცილებელი, რომ გენეტიკური იყოს, თუმცა გენეტიკურ ფაქტორს არ დიდი მნიშვნელობა აქვს. გარკვეული ტიპის ძუძუს კიბოს კვეტიპებში, ესე რომ ვთქვათ, და ანუ მათი პროცენტობა ზოგადად იმატებს 40 წლის შემდეგ ქალბატონებში და ამიტომ 40 წლის შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ რა მანდატორული არის, რომ ქალბატონმა ეს სკრინინგი აუცილებლა ჩაიტაროს. ძალიან გვიან ასაკამდე, რაღაც 30 წლამდე არის ესეთი. ეს ძალიან გვიან ასაკამდე. რისკ ფაქტორი. მოდი, გიორგი, ჯერ მაინც ავხსნათ, რა არის ძუძუს კიბო. ძუძუს კიბო, როგორც ნებისმიერი კიბო, დაკავშირებული არის მის უჯრედებში გენეტიკურ შეცდომასთან. ნორმაში, ანუ ქსოვილები არიან ეგრეთ წოდებულ ჯინოლ ფაზაში, ანუ უჯრედები არაკეთებენ ძალიან სწრაფ გაყოფებს. როცა ეს რაღაცა შეცდომა ხდება, იწყება უკონტროლო მათი ზრდა. და ძუძუს კიბოს, ანუ ჭეშმარიტი ძუძუს კიბო, ეს არის ან ალვეოლებისგან, აი სადაც ძე გამომუშავდება იქიდან წამოსული, ან იმ არხებისგან, სადინრებისგან, დუქტაური არხები ქვია, იქიდან წამოსული. ეს რაც შეეხება ძუძუს კიბოს. თუმცა ამ ძუძუში, ანუ რა სხვა ქსოვილიც არის, ეს არის შემაერთებელი ქსოვილი, ცხიმოვანი ქსოვილი, სისძაღვები და ასე შემდეგ, მათგანაც შეიძლება განვითარდეს გარკვეული ტიპის წარმონაქმნები. როდესაც ეს წარმონაქმნის, თქვა, წარმოიშვება, ხო, ანუ ეს არის ინვაზიური, ანუ გვერდზე ქსოვილებში იწყებს ჩაზრდას, შემდგომ ვრცელდება ლიმფურ ჯირკვლებში, ლიმფურ სადინრებში და ასევე ხედავთ სისხლში მატულობს ამ ცუდი უჯრედების, ესე რომ ვთქვა, დაუცებია უჯრედების კონცენტრაცია. სისხლში. ხო, სისხლში რომელიც მოცირკულირე არის სისხლში და ეს აკეთებს სამწუხარო და რასაც ვეძახით ჩვენ კიბოს, რასაც ვეძახით, ანუ მეტასტაზირებას, ანუ უკვე სხვაგან სადღაც ნებისმიერ წერტილში ორგანიზმში, ანუ მეორადი ამ დაზიანების და კერის გაჩენა. როგორც წესი ადრეულ სტადიაზე ასე საკუთარი დაკვირვებით რთულია, ქალბატონმა მიაგნოს და მოიწნოს ძუძუს კიბოს არსებობა, რადგან იმდენად ცირე ზომის შეიძლება იყოს ეს კონკრეტული მილიმეტრი, 3 მილიმეტრი, რომ ხელით უბრალოდ არ შეინიშნებოდეს. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ მამოგრაფიის აპარატზე ყველაფერი ძალიან პატარა ცირე ზომისაც კი ძალიან კარგად ჩანს. ხო, ამიტომ აქვს, ანუ ამ სკრინინგს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ ჩვენ ძალიან ადრეულ ეტაპზე ნებისმიერი ქსოვილის წარმონაქმნის, ან ძალიან ადრე ეტაპზე დაჭერის შედეგად, ნუ აი გამოსავალი არის ძალიან ძალიან კარგი. მოდი თიკა ჩამოთვალოთ ის ხუთი ძირითადი სიმპტომი, რაც აი ესეთი საგანგაჩო და საყურადღებოდ უნდა მიიჩნიოს ნებისმიერმა ქალბატონმა, რა. პირველი, ეს არის კანის გასქელება, რაც გარკვეულ უბანში. ხო, კვანძის შეგრძნება. მეორე, ეს არის გამონადენი თვილიდან. მესამე, ეს არის, ანუ შეშუპება და ანუ ჩვენ შევამჩნევთ, ანუ ასიმეტრიას, ანუ სარკეში დავშვათ აბაზანის მიღების დროს ან ასე უნდა გადაამოწმოს ქალბატონმა ეს მომენტი. შეიძლება იყოს ეს უკვე საკმაოდ აგრესიული სიმპტომი არის ამ ძუძუს თვილის, კი, ეს აქამდე, ხო, ხო, აქამდე ჯობია, რომ არ დაელოდოს და არ მივიდეს. და ეს არის, ანუ გარეგნული ცვლილებები, ეს არის სიცითლე. შეიძლება შეამჩნიოს, ანუ აი ვენური წნულის, აი სიზარღოვანი წნულის უფრო რაღაცა გამოხატულება. ხო, ეს ესეთი არის რა. და ასევე ორმოიანი კანი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიმპტომებია.
აი ის სიმპტომები რომელიც ჩამოთვალა გიორგიმ არის რა თქმა უნდა ძალიან ნიშანდობლივი აი ამ გზაზე მაგრამ აუცილებელი არ არის თუკი რომელიმე სიმპტომი თქვენ ამოიცანით რომ აუცილებლად რა თქმა უნდა ყოდეთ ძუძუს კიბო თუმცა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ ექიმს მეკითხოთ და გადაიმოწმოთ ეს კონკრეტული ჩივილი რომელიც შეიძლება გეცნოთ ამ ჩამონათვალიდან თუმცა სანამ ექიმთან წარბძანდებოდეთ მოდით ჩვენ დავპატიჟოთ ჩვენ სტუდიაში ექიმი და მასაც გავესაუბროთ რომ თქვენ კიდე უფრო ნათელი წარმოდგენა ქონდეთ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენთან დღეს გახლავთ სტუმრად ასოცირებული პროფესორი ექიმი მამოლოგი ონკოქირურგი დიანა ნემსაძე მოგძანდით დიანა წალს შემოგთავაზებთ წყალთის მათვისა ვისი ციცოცხლეც სავსეა ენერგიით დიანა დავიწყოთ საუბარი რისკ ფაქტორებით ძუძუს კიბოს განვითარების შემთხვევაში არსებობენ რისკ ფაქტორები რომელიც ჩვენზე არ არის დამოკიდებული მაგრამ არსებობს რისკ ფაქტორები რომელიც აბსოლუტურად ადამიანურ ფაქტორებზეა დამოკიდებული ის რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული არის თუნდაც სქესი ქალი თუ იბადება ქალად მას აქვს ძალიან ბევრჯერ მეტი რისკი ვიდრე მამაკაცს რომ განუვითარდეს ძუძუს კიბო მამაკაცებს შორის მხოლოდ 1%-ში ეს დაავადება და შესაბამისად ძალიან ცოტა ქალებთან შედარებით ასევე ასაკი ანუ ასაკის მატებასთან ერთად რისკები მატულობს ქალბატონებში არის ასევე გენეტიკური დამოკიდებულება და გენეტიკური წინასწარ განწყობა ანუ შესაბამისად ამ რისკ ფაქტორებს ვერაფერს ვერ უზავთ ერთადერთი თუ ჩვენ ვიცით რომ რისკ ფაქტორის წინაშე უკვე ვდგევართ მეტი პრევენცია და მეტი კონტროლი გვესაჭიროება ხოლო რაც შეეხება ისეთ რისკ ფაქტორებს რომელსაც შეგვიძლია რომ რაღაცნაირად შევცვალოთ ეს არის თუნდაც სიმსუქნე ძუძუს კიბოს განვითარებაში ერთ-ერთი წამყვანი ადგილი უჭირავს სიმსუქნეს სხვათა შორის ძალიან ახალი სულაი ბოლო კვლევა ბოლო კონფერენციაზე გაჟღერდა ბარიატრიულმა ქირურგიამ ქალბატონებში 40%-ით შეამცირა ძუძუს კიბო. ანუ ძალიან მაღალი მაჩვენებელია. შესაბამისად, აი აქეთან შეგვიძლია ვიმსჯელოთ რამ ხელა გავლენა აქვს ჭარბწონას კონკრეტულად ამ დაავადების განვითარებაზე. ესე იგი, წონა კიდე არის რამე, რაც შეიძლება. რა თქმა უნდა, არის, ანუ თუნდაც ესე იგი, შობადობა ქალბატონები, რომლებიც პირველ ორსულობას, ანუ გეგმავენ 30 წლის შემდგომ, ან უფრო მაღალი რისკის ქვეშ, ხშირი აბორტები არ არის სასურველი, ასევე ძალიან დიდი ჰორმონალური აღრევები, ხო, ასე ვთქვათ. ასევე ძალიან დიდი გავლენა აქვს ძალიან ეხა გავრცელებულ ჩანაცვლებით თერაპიასაც, აი თქვათ, ჰორმონებს იღებენ ქალბატონები ხშირად. პოსტმენოპაუზის პერიოდში და ესეც არის ერთ-ერთი გამომწვევი რისკ ფაქტორი. რადგან ჩანაცვლებით თერაპია ვახსენეთ, ბანემ ძალიან მაინტერესებს და ვახსენოთ ჩასახვის საწინააღმდეგო აბები, ასე ვთქვათ. ესეც თუ შეიძლება გახდეს რისკ ფაქტორი თუ ქალბატონს აქვს რაღაცა განწყობები ან უკვე გარჩენილი კვანძები. შესაძლოა კი. ამიტომ აუცილებელი არის აი ამ მეთოდის შერჩევის შემთხვევაში, კონტრაცეფციის აი ამ მეთოდის შემთხვევის დროს. აუცილებლად გავლილი ქონდეს პაციენტს მამოლოგის კონსულტაცია. სასურველია, რა თქმა უნდა. გასაგებია. სიმკვრივე, მოდით კონკრეტულად გავამახვილოთ ამ ამაზე ყურადღება, იმიტომ რომ ვიცით რომ აი რომ გაისინჯავ სიმკვრივე თუ ნახე, უნდა გაიქცე ექიმთან. ეს უკვე ნიშნავს, რომ ეს სიმკვრივე შეიძლება ავთვისებიანი იყოს? ჩვენ და საბედნიეროდ, ანუ სიმკვრივის აღმოჩენის შემთხვევაში 90%-ში აქ არ არის ძუძუს კიბო. ეს ძალიან პრევენტაბელური დაავადებაა. და შესაბამისად ის სიმპტომები სამწუხაროდ რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ ხო მე გისმენდით ანუ ფიქრობ რომ ეს უკვე არ არის სასურველი სიმპტომები ანუ პაციენტი მაშინ არის კარგად დიაგნოსტირებული თუ მას ეს სიმპტომები არ აქვს ანუ სკრინინგს ექვემდებარება სრულიად ჯანმრთელი პოპულაცია. აი ამ სიმპტომატიკით უკვე პაციენტს სკრინინგი არ ესაჭიროება, მას ესაჭიროება სპეციალიზირებული კლინიკა, მკურნალობა და პროფესიონალები. ხოლო ის, რასაც ქვია სკრინინგი, როდესაც არანაირი სიმპტომი არ არის დაავადების და მისი აღმოჩენა თავისუფლად შესაძლებელია დღევანდელი თანამედროვე მეთოდებით, ეს ძალიან კარგია. ჩვენთან თან ეს უფასოა, ჩვენს ქვეყანაში ეს არ არის ყველა ქვეყნისთვის ფუფუნება, ჩვენ ეს გვაქვს და ვფიქრობ, რომ ეს შესაძლებლობა ყველა ქალბატონმა უნდა გამოიყენოს. და კიდევ, ანუ თვითონ ეს დაავადება ხშირად არის უმტკივნეულო. ხო, ამტკივა. ანუ, როდესაც არ ტკივათ, გონიათ, რომ ეს არ არის. ეს არაფერი არ არის, კი. ძალიან მინდა სტატისტიკა შევეხოთ ჩვენს ქვეყანაში. აი, ერთ-ერთი მოწინავე სიმსივნია მკერდის კიბო, ესე ვთქვათ, ჩვენს პოპულაციაში ქალებში, ხო? ესე პირველად ილზია. ანუ ეს სტატისტიკა ისევ ეს რჩება. არაფერი არ შეიცვალა მიუხედავად სკრინინგისა, მიუხედავად
აი ამ სკრინინგმა შეიძლება პირიქით სტატისტიკა უფრო გაზარდა, მაგრამ გავავსავალი გაუჯობდა. დიდეურად ხო, გაზარდა სკრინინგმა სტატისტიკა. თქვენი სტატისტიკით ბოლო 5 წლის განმავლობაში დაახლოებით წელიწადში 1300-მდე შემთხვევა გამოვლინდება. რა პროცენტი არის მოსახლეობის რა აქტივობა დაახლოებით? სკრინინგზე ძალიან დაბალი, 12%-ამდეა დაახლოებით. აი დიაგნოსტიკის რა საშუალებებია და უშოთ ვისაც არ აქვს ჯერ 40 წელი შესრულებული, ხო? ეს სკრინინგი ვიცი რომ 40 წლიდან არის. აი რითი იწყება ასე ვთქვა და ეს კონტროლიც როგორ ხდება? 40 წლამდე ასაკში ქალბატონებს ერთად იმ შემთხვევაში უწევთ გამოკვლევის ჩატარება, თუმცა აქვს რაიმე კონკრეტული ჩივი. ანუ ჩივილის არარსებობის შემთხვევაში პაციენტს არ ესაჭიროება ეს ყოველწლიური რაღაც გასინჯვა და ასე შემდეგ. ხო, ძირითადი მეთოდი კვლევის, რაც შეეხება ამ დროისთვის გახლავთ ეხოსკოპიური კვლევა. ეხოსკოპიური კვლევა და უკვე მერე საჭიროებისამებრ კვლევების გაღმავება თუ ამ საჭიროებას მოითხოვს, მაგრამ 40 წლის შემდეგ უფრო წამყვანი მეთოდია მამოგრაფიული კვლევა და ეხოს კოპიაც ასევე ემატება მას. იცით რა მინდა კითხო და ის ადინდრები ახსენე გიორგი და მაინტერესებს შემდეგი რამ. აი არის თუ არა რეკომენდებული ან საჭირო რომ დავშო ძუძუთი კვების შემდეგ დედამ ექოსკოპიურად დასრულების შემდეგ ვამბობ გადაიმოწმოს არსებული მდგომარეობა სადინილებში არის თუ არა, იმიტომ რომ მე პირველად როდესაც აღმოვაჩინე რომ აქვს კვანძები მკერდში, სწორედ აი ასეთი გაშემოწმების დროს უბრალოდ რომ დავასრულე კვება, მივედი და აღმოჩნდა რომ აქ კვანძები მრავლობითი და მას მერე დავიწყე კონტროლი. არ ვიყავი ნამდვილად 40 წლის, საკმაოდ დიდი ხანი ამ კონტროლის ქვეშ ვიმყოფები. მესმის, თუმცა უფრო ეს მითების კატეგორიაში გადის, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ძუძუთი კვება, ეს არის სრულიად ფიზიოლოგიური მდგომარეობა. და ან წარმოუდგენელია ძუძუთი კვებამ შექმნას რაიმე პრობლემა საძევე ჯირკვლის ჩარჩენილი რძე ან რამე მსგავსი მაგას გულისხმობ. ანუ არც ერთი ჩარჩენილი რძე არ შეიძლება იყოს კიბოს გამომწვევი ფაქტორი. ჩარჩენილმა რძემ შეიძლება სხვა პრობლემა გამოიწვიოს, ანუ რძის შეგუბებამ შეიძლება გამოიწვიოს თქვა ანთებითი პროცესები ან სხვა დისკომფორტი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში აუცილებელი სიმსივნე. ძალიან კარგი, უბრალოდ მე ასე აღმოვაჩინე, ის რა აღმოვაჩინე და ამიტომ ვფიქრობ იქნებ ეს ნიშანდობლივია რომ ეს სამართლო დროში იყო დამთხოვა უბრალოდ. და ნუ თავი ეს არის ჩვენ გამოსავალი, ხო? ანუ გონალოთ აი ადრეულ სტადიაზე უნდა რა იყოს ავთვისებიანი დუქტალორიან ადენოკარცინომა, აი გამოსავლის პროცენტი როგორ გვაქვს დღეს გადარჩენის. კი, გადარჩენის პროცენტი. რაც უფრო ნადრე სტადიაზეა აღმოჩენილი დაავადება, მით უფრო ნაკლები მკურნალობა ჭირდება. ანუ თქვა პირველ სტადიაზე ჩვენ თითქმის 99% შემთხვევაში გვაქვს საშუალება რომ სარძევე ჯირკვალი სრულად შევინარჩუნოთ, ანუ ქირურგიული გზით არ მოვახდინოთ და ჯირკვლის მოკვეთა. ეს ბუნებრივია ძალიან დადებითად მოქმედებს პაციენტის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე და ნაკლებ სტრესთან არის ასოცირებული უკვე ეს მკურნალობის პროცესი, თუნდაც მას მოყვებოდეს ქიმიოთერაპია თუ სხვა რაიმე დანარჩენი დამატებითი მკურნალობა. ხოლო რაც შეეხება უკვე შორსწასულ ფორმებს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ჩარევა ჭირდება და ხშირ შემთხვევაში გვიწევს რომ სარძევე ჯირკვალი იქნეს მოკვეთილი. დიანა, თქვენ ახსენეთ რომ ეს მითიაო სადინრების ამბავზე და ძალიან მომინდა რომ გადავამოწოთ ის მითები, რომელიც არის დანერგილი საზოგადოებაში და თქვენგან მოვისმინოთ და გადავამოწმოთ სპეციალისტთან. არის თუ არა რამე მარცვალი სიმართლისა. მითი ნომერი 1. ძუძუს ტრავმა იწვევს კიბოს, ეს მეც გამიგია. რა თქმა უნდა, არ შეიძლება რომ ტრავმა იყოს უშუალოდ ძუძუს კიბოს გამომწვევი, ანუ ერთჯერადი ტრავმით გამორიცხულია რომ ექსოვილი ისე დააზიანო რომ გადაგვარდეს შემდგომ, არ არსებობს. თუმცა, ნუ ახლა მრავალჯერადი ტრავმა, მოდი შევთანხმდეთ, რომ არაფრისთვის არ არის სასურველი და სასიამოვნო. არც ერთი ორგანოსთვის, ანუ არც კანისთვის და არც ნებისმიერი თუნდაც შინაგანი გარეგანი ორგანოები იყოს. მაგრამ ესეთი პირდაპირ რისკ ფაქტორი გამომწვევი ტრავმა არ არის. ტრავმა შეიძლება გამოიწვიოს კონკრეტული დაზიანება საძევე ჯირკვლის ქსოვილის, რომელსაც ჩვენ ვეძახით ცხიმოვან ნეკროს. მეორე ეს არის ტელეფონის გამოყენება. გამოსხივება ძუძუსთან ახლოს ტარება, ჩამოკიდება, მასთან ერთად ძილი, ყურთან ახლოს მოტანა. ო, ყურთან ახლოს მოტანაც არაფერი. აგჯიბეში ჩადება. არაფერი არ არის მსგავსი? ხო, ძალიან დიდი ხანი არსებობს უკვე მობილური ტელეფონები და უფრო დახვეწილია დღეს ვიდრე ადრე იყო და ანუ ძალიან დიდი პერიოდი გავიდა იმისთვის რომ რაიმე სამედიცინო ზემოქმედება რომ ქონოდა მას, აქამდე აუცილებლად თუნდაც ერთი რაღაც კვლევა იქნებოდა რომელიც
არც არ გაჟღერებულა. და თიგა ერთ მომენტსაც დავამატებ, რომ ამ ტელეფონის გამოყენება არც ნეირო და თავის ტვინის ქსოვილის სიმსივნეების წარმოქმნასთან არანაირ კავშირში არ არის. მართლა? მართლა. აი შემდეგი მეტი მაგ მეც. მეცმა გაგებული რომ აი ეს რაღაც რამოდენიმე წლის წინ იყო, აი ეს რკინის შემსვლელი ბუსტერში. ანუ ის იწევდა ლიმფოსტას, ანუ მექანიკურად აწვებოდა და მე აი რაღაცა ახსნა ქონდათ რომ მე იწევდა რაღაც სიმსივნის ამ. ანუ ესეც სხვათაშორის ისიც როგორ არის ხა უშუალოდ რკინიან ბუსტერზე არა საუბარი. ზოგადად არის რაღაც რამოდენიმე კვლევა, სადაც ამბობენ რომ ის ვინც უფრო ხშირად ატარებს ბუსტერს უფრო მეტი აქვს რისკი ძუძუს კიბოს განვითარების ვიდრე პირიქით, ანუ მინც არ ატარებს ბუსტერს. თუმცა, ანუ ესე რომ ბუსტერმა ახსნა არის ის, რომ მაინც ალბათ ტრამვასთან არის. მე მინახავს პირადად პაციენტს, როდესაც გასასვლელად მოსულა, გაუხდია ბუსტერი და ეტყობოდა მთელი ბუსტერი. ანუ ისეთი არასწორი ზომა. ხო, ზომა, ფორმა, ანუ ასევე აი ჩანაჭდავებიც მინახავს რკინებისგან და ასე შემდეგ. ანუ ეს ხა თავისთავად მითია, რომ ამან შეიძლება ესე უშუალო ძუძუს კიბო დაძრას და გამოიწეს, მაგრამ უნდა მოერიდოს ქალბატონი, ბუნებრივია, ეს ხო ტრამვაა და ჯერ ისე არ ვიცი როგორ უძლებენ დისკომფორტია უზარმაზარი, მაგრამ პარალელურად ტრამვაა და ეს ტრამვაც, რა ვიცი, არ არის სასიამოვნო. აი კიდე ერთი მითია თუ რეალობა გადავამოწმოთ, რომელიც ასევე გვაქვს სხვადასხვა ვიდეოებით, სხვადასხვა რომელიც მამოგრამას უკავშირდება, რომ თითქოს აი ხშირი მამოგრამა შეიძლება იყოს ძუძუს კიბოს გამოწვევის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი. არა, რეგულარული არავითარ შემთხვევაში, ანუ ეს დადასტურებულად არ არის ძუძუს კიბოს გამომწვევი რეგულარული მამოგრაფია. ეხლა მართალია, რომ მამოგრაფია არის ინვაზიური კვლევის მეთოდი, ვინაიდან აქ მაინც არის გამოსხივების. არა, პრეს მექანიკურად არა. მექანიკურად არა, მხოლოდ გამოსხივების გამო. ანუ თქვა ულტრასონოგრაფიას თუ შევადარებთ ან მაგნიტურ რეზონანსს, ანუ იქ გამოსხივება არ არის. ხოლო აი აქ უკვე არის ნამდვილად გამოსხივება. მაგრამ ეს არ არის ის დოზა, რომელიც დაახლოებით რენტგენის. დაახლოებით, შეიძლება ბევრად უფრო ნაკლები. კი, ნაკლები, მაგრამ ანუ ეს არ არის ბუნებრივად ეხა ისეთი რისკი, რომ ამის გამო ძუძუს კიბო არ ვითარდება ცალსახად და ამის გამო თავი არც ერთმა ქალბატონმა არ უნდა შეიკავოს მამოგრაფიისგან. ძალიან კარგი. ხო, კიდე ესეთი მითი, რომ შეიძლება ასოცირებული არის ეს სიმსივნე ლიმფური ჯირკვლების გადიდებასთან იღლიაში და აქედან მოდის ალბათ ეს მითი, რომ დეოდორანტების გამოყენება ანტიპერსპირანტების დახშობა ფორების და მითია. მითია. მაქსიმუმ რაც შეიძლება გართულდეს, ეს არის ჰიდრადენიტი, ანთება და ასე შემდეგ. ანუ ალუმინიო ისაო, ისაო არა. Ну, ზოგადად მძიმე მეტალები ორგანიზმისთვის ზედმეტად მიიღება და დამატებით, ანუ არ არის სასურველი არც ერთი კუთხით და შესაბამისად ეხა რა თქმა უნდა, რაც უფრო ნაკლები ხარისხის იქნება შემცველობა, ცუდი მავნე ნივთიერებების ნებისმიერ პროდუქტში, რომელსაც ვიყენებ, საკვები იქნება თუ გარეგანი მოხმარების უკეთესია ბუნებრივი. გასაგებია. და კიდევ ერთი მითიც, რომელიც ეხება იმპლანტებს. ძალიან პოპულარულია თანაც ძუძუს მოცულობის ცვლილება და კონკრეტულ შემთხვევაში ამბობენ, რომ ხო არ არის რისკ ფაქტორი, ასე ვთქვათ, ძუძუს კიბოს გამოვითარების. თქვენ რას ფიქრობთ? პრაქტიკულად არ არსებობს არც ერთი კვლევა, რომელიც ადასტურებს, რომ იმპლანტმა შეიძლება გამოიწვიოს ძუძუს კიბო. მით უმეტეს, რომ უმეტეს შემთხვევაში იმპლანტი საერთოდ ძუძუს ქსოვილთან პრაქტიკულად კონტაქტში არ შედის, როდესაც კეთდება აუგმენტაცია, ანუ გადიდების ოპერაციას რომ ვეძახით. ასევე ძალიან ხშირია პაციენტებში, ვისაც უკვე სარძავე ჯირკვლის კიბო აქვს და მას ეშინია, რომ იმპლანტი, თქვა, მოახდინოთ რეკონსტრუქცია სარძავე ჯირკვლის და თავს იკავებს ამ ოპერაციისგან, რომ გონია, რომ იმპლანტი ამ შემთხვევაში გაუზრდის მას რაღაც რეციდივის და ასე შემდეგ რისკს, მაგრამ ეს ცალსახად ესე არ არის და დადასტურებულად ესე არ არის. ძუძუს იმპლანტი არ ზრდის არანაირ რისკს ძუძუს კიბოს განვითარების. ძალიან მიხარია, რომ გვესტუმრეთ და მოვასწარით ვარდისფერი ოქტომბრის გამოყენება სწორედ იმისთვის, რომ მოვახდინოთ ჩვენ ცნობიერების ამაღლება და აი ეს ქვეყანაში არსებული სკრინინგის შესაძლებლობა გამოიყენოს ყველა ქალბატონმა. ვისაუბრეთ იმაზეც, რა მნიშვნელობის არის სკრინინგი და იმაზეც დაგვიანებული სიმპტომატიკა როგორ გამოიყურება და ზოგადად მითებიც დავამსხვრიეთ, ესე ძალიან მიხარია. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან ერთად. ასე ერთად.